სოფლიოს ამბები სირიაში ალ-ქაიდას დაჯგუფების წევრები იმყოფებიან ეს განცხადება შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა გააკეთა. თუმცა ლეონ პანეტას არ დაუკონკრეტებია თუ რა მოქმედებებს ასრულებენ ტერორისტები. პენტაგონის ხელმძღვანელმა სირიაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ისაუბრა და ბაშარ ასადს ცეცხლის შეწყვეტისა და ძალადობის შეჩერებისკენ მოუწოდა. Al-Qaeda anywhere is a concern for us. ნებისმიერ ადგილას ალ-ქაიდას ყოფნა ჩვენ შეშფოთებას იწვევს. დაზვერვის მონაცემებით შევიტყვეთ, რომ ტერორისტული ორგანიზაცია სირიაშია. მაგრამ გულწრფელად რომ გითხრათ, არ გვაქვს დაზვერვის მონაცემები მათი საქმიანობის შესახებ. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ გავიგოთ, თუ რა გავლენას ახდენს ალ-ქაიდა სირიაზე.